განათლება რომ საქართველოს ეკონომიკისთვის უმნიშვნელოვანესი საკითხი არის, ეს გადაცემა ეკონომიკის სფეროში არაერთხელ გაჟღერებულა. დღევანდელი ჩვენი გადაცემის თემა შეეხება სრულად განათლებას. ოღონდ განსხვავება ის არის, რომ დღეს არ შევეხებით სასკოლო განათლებას, დღეს მთელი ჩვენი გადაცემა დაეთმობა მხოლოდ და მხოლოდ უმაღლეს განათლებას. ჩვენი გადაცემის სტუმარი იქნება გრიგოლ რობაქიძის სახელობის უნივერსიტეტის ბიზნესის სკოლის პროფესორი, სამეცნიერო კვლევითი ცენტრის ხელმძღვანელი, ბატონი თენგიზ თაქთაქიშვილი. ბატონი თენგიზ, დიდი მადლობა გადაცემაში სტუმრობისათვის. მადლობა თქვენ. მოკლედ, რა თქმა უნდა ვისაუბროთ დღეს. ჩვენ მთავარი თემა იქნება უმაღლესი განათლება და შრომის ბაზარი. დღევანდელ მიმოვიხილავთ დღევანდელ საქართველოში არსებულ შრომის ბაზარს და ვიმსჯელებთ იმაზე ანალიტიკურად, რამდენად აკმაყოფილებენ უმაღლესი სასწავლო დაწესებულებები იმ მოთხოვნას, რასაც ბიზნესი, ერთგვარად თქვათ, უკვეთავს უმაღლეს სასწავლო დაწესებულებებს. მაგრამ სანამ ამაზე გადავალთ, მოდით საერთაშორისო პრაქტიკაზე ვისაუბროთ და თქვენი შეხედულებით, თქვენი გამოცდილებითაც, რასაც დაკვირვები ხართ, რომელი მოდელია ის, ან რომელი ქვეყნის მოდელია, საიდანაც ჩვენი განათლება ისწრაფვის, ან უნდა ისწრაფოდეს? კარგი, პირველ რიგში მადლობა მოწვევისთვის, ძალიან საინტერესო კითხვაა. რამდენიმე არსებობს ესეთი მოდელი, მე რასთანაც მქონია შეხება, მოდით რაც უშუალოდ მინახავს, იმით დავიწყებ. მაგალითად, გერმანიაში ძალიან აქტიური თანამშრომლობა ხორციელდება აკადემიურ სფეროსა და კერძო სექტორს შორის და ეს ერთ-ერთი უპირველესად გამოიხატება იმაში, რომ კომპანიები არჩევენ საუკეთესო სტუდენტებს, ტალანტებს, კონკურსის შედეგად ავლენენ გამარჯვებულებს და შემდეგ მათ მთელი სწავლის განმავლობაში უფინანსებენ სწავლის საფასურს. იმავდროულად, ნახევარ განაკვეთზე, ხშირად უფრო ნაკლები დატვირთვითაც, ეს სტიპენდიანტები მუშაობენ ამ კომპანიებში. მაგალითად, მიუნხენში, BMW-ს ქარხანაში ძალიან ბევრი ადამიანი მინახავს ასეთი, რომელიც თან მიუნხენის ტექნიკურ ან სხვა იქ ქალაქში არსებულ უნივერსიტეტში სწავლობდა და პარალელურად მუშაობდა BMW-ში, არამხოლოდ ქარხანაში, არამედ სხვადასხვა დეპარტამენტში და მთლიანობაში ეცნობოდა კომპანიის ორგანიზაციულ კულტურას, იქ არსებულ ბიზნეს პროცესებს. შესაბამისად, თანო სწავლის დასრულების დროს მას უკვე შეგუების პრობლემა ბიზნესთან აღარ აქვს. საკმაო გამოცდილება აქვს ბიზნეს ორგანიზაციაში მუშაობის, კარგად იცნობს ორგანიზაციულ კულტურას, გარკვეულია იმ კომპანიის სამუშაო პროცესებში, სადაც უნდა დაიწყოს მუშაობა, ადაპტაციის პრობლემა მოხსნილია, ასევე კომპეტენციები საკმაოდ გააჩნია, იმიტომ რომ გარდა იმ თეორიული ცოდნისა, რომელიც უნივერსიტეტში მიიღო, ამ ყველაფერს თავის დროზე უკვე პრაქტიკაში აკეთებდა. შესაბამისად, კომპანიას აწყობს ეს, იმიტომ რომ მან სტუდენტის მიერ სწავლის დამთავრების შემდეგ მიიღო მზა კადრი. მაგრამ ჩაგეძიებთ, ეს როგორ რეგულირდება, ბატონ თეგვის, ხელშეკრულებით? იმიტომ რომ ჩვენ არაერთხელ გვსმენია ბიზნეს სექტორიდან, რომ რაღაცა გარკვეულწილად არამხოლოდ ბიზნეს სექტორიდან, ასევე სახელმწიფოს მხრიდან მიიღო კონკრეტულმა სტუდენტმა, ბენეფიციარმა ამ შემთხვევაში, რაღაცა გრანტი ან დახმარება, წავიდა საზღვარგარეთ და დარჩა. მომხდარა ესეთი რამე, მეც მსმენია ამის შესახებ. იქ რეგულირდება ჩვეულებრივ ხელშეკრულების საფუძველზე და ნუ ალბათ კიდევ ერთი ფაქტორი უნდა გავითვალისწინოთ, რომ სხვანაირი მიდგომა აქვს ზოგადად ადამიანებს ამის მიმართ და ასე ვთქვათ, რისკი იმისა, რომ ადამიანმა შემდეგ უარი თქვა ამ კომპანიაში მუშაობაზე ან ადრე წავიდეს, შედარებით დაბალია. იმიტომ რომ უკვე წლების განმავლობაში გამოცდილი პრაქტიკა, შესაბამისად ძალიან არაეთიკურია ეს საქციელი კონკრეტულად ამ სტიპენდიანტის მხრიდან. ამიტომ მე ეს კითხვა თავის დროზე დავსვიქ და როგორც ამიხსნეს, არც კი ახსოვთ ესეთი შემთხვევა, რომ დავუშვათ 2-3 წლის სტიპენდიის მიღების შემდეგ კურსდამთავრებულმა უარი თქვა ამ კომპანიაში დასაქმებაზე, თუ მას რაიმე ჯანმრთელობის ან ობიექტური პრობლემა არ ჰქონდა რა. აქედან გამომდინარე, ცოტა სხვანაირადაც, ან უფრო სხვანაირი კულტურული მიდგომა აქვთ იმათ იქ რა. იმიტომ რომ დიდი გამოცდილება აქვთ და დროთა განმავლობაში ეს ჩამოყალიბდა, მაგრამ სხვა შემთხვევაში სუფთა სამართლებრივად რეგულირდება ხელშეკრულებით. როგორც მახსოვს, 5 წლის განმავლობაში სტიპენდიანტი, რომელიც დაამთავრებს სწავლას და დაიწყებს მაგალითად BMW-ში მუშაობას, მას არ აქვს უფლება, რომ 5 წლის განმავლობაში გადავიდეს სხვა კომპანიაში. შესაბამისად, ამ 5 წლის განმავლობაში კომპანია დიდი ალბათობით სრულად ამოიღებს მის მიერ ამ ადამიანში ჩადებულ ინვესტიციას. ეს არის ერთი მიდგომა, რომელიც ძალიან კარგად მუშაობს, რომლის დანერგვა სამწუხაროდ
აქ ვერ მოხდა, არა და ძალიან დიდი პრობლემაა, იმიტომ რომ ხშირად აი სტუდენტები განსაკუთრებით, რომლებიც ბინის ქირას იხდიან, რომელსაც რაღაც ფიქსირებული ხარჯი აქვს, იძულებულია რომ იმუშაოს. Და იძულებულია რომ იმუშაოს, ახლა მაგალითად პირველ და მეორე კურსელი თავჯერთი პროფესია არც აქვს ჩამოყალიბებული და მეორეც თავისი მიმართულებით ფაქტიურად ვერ მუშაობს, მუშაობს შედარებით დაბალ კვალიფიციურ სამუშაოზე. აქედან გამხშირად უწევ ცვლებში მუშაობა, ღამეების თენება, რაც მერე მათ აკადემიურ მოსწრებაზე აისახა და აი ამ პრაქტიკის ჩანაცვლება თუ მოხდება კარგი დასავლური პრაქტიკით, როდესაც ნაცვლად აი რაღაც ნებისმიერ სამუშაოზე მუშაობისა შენ იმ მიმართულებაზე ხარ დასაქმებული, რაც გაინტერესებს და მოგწონს და ამაში თან ფულს გიხდიან, შენ აღარ გაქვს სტიმული რომ სხვაგან ეძებო რაიმე სამსახური, გამეები ათენო, კონცენტრირებული ხარ იმაზე რომ მხოლოდ ისწავლო, შემდეგ ეს სწავლა კვირის განმავლობაში რამდენიმე საათით ეს თეორიული მასალა პრაქტიკაში გამოიყენო იმ ორგანიზაციაში და თან გაქვს გარანტირებულად სამუშაო ადგილი, რაც შენ გაძლევს იმის საშუალებას, რომ იყო მშვიდად, აკეთო შენი საქმე, არაფერზე არიფიქრო სწავლის გარდა და იცოდე რომ დაასრულებ სასწავლო პროცესს და მიიღებ დიპლომს, დაიწყებ მუშაობას კომპანიაში. კი, აქვე გავაჟღერებ ჩვენი მაყურებლისთვის, ჰაირიდან არ მოგვაქვს ჩვენ ეს ინფორმაცია, ბატონ თენგიზის საკმაოდ სოლიდური პერიოდი, მისი კვლევითი საქმიანობა მიუნხენში გერმანიაში ხორციელდებოდა. გადავიდეთ შემდეგ სიტყვაზე, თუ გვაქვს რაიმე კარგი ქართული მაგალითები, რაც მომხდარა ჩვენს ქვეყანაში ამ მიმართულებით და შემდეგ უკვე უნდა შევეხოთ შრომით ბაზარს და გრიგოლ რობაქიძის სახელობის უნივერსიტეტს, რას თავაზობს ის განსხვავებულ შრომით ბაზარს. პირველ რიგში დავიწყებ იმით, რომ ჩვენი უნივერსიტეტი აქტიურად მუშაობს ამ მიმართულებით, წეღან რაც აღწერე იმ პრაქტიკის დასანერგად. გვაქვს უკვე კონტაქტები, შესაბამისად უბრალოდ მუშაობთ ამ სქემებზე და დიდი იმედი მაქვს, რომ მომდევნო აკადემიური წლიდან 2-3 კომპანია გამოჩნდება, რომელიც ამ პროცესში დაგვთანხმდება, რომელიც ამ პროცესში ჩაერთვება და დავნერგავთ ასეთ დუალური სწავლების მიდგომას ჩვენს უნივერსიტეტში. რაც შეეხება სხვა ქართულ პრაქტიკას, ჩვენთან ხორციელდება მაგალითად ჩვენთან აღმოსავლეთ ევროპაში, არა მხოლოდ საქართველოში, არამედ აღმოსავლეთ ევროპაში პირველი სტუდენტური საინვესტიციო ფონდი დაფუძნდა, რომლის ფარგლებშიც შეიქმნა ტრეიდინგ ცენტრი და ამ ტრეიდინგ ცენტრში სტუდენტებს საშუალება აქვთ, ძირითადად ბიზნესის სკოლის სტუდენტებს, თუმცა ასევე ნებისმიერ სურველს საშუალება აქვს ივაჭროს ნიუ-იორკის საფონდო ბირჟაზე რეალურ დროში, რეალური ფულით. ანუ ამ ფონდის შექმნის და ტრეიდინგ ცენტრის დაფუძნების მთელი ლოგიკა სწორედ ეფუძნება იმას, რომ ჩვენი მიზანია სტუდენტები სანამ სწავლას დაამთავრებენ, ამ 4-წლიან ბაკალავრიატს სანამ დაამთავრებენ, მანამდე მიიღონ თავიანთი პრაქტიკა, რომ უკვე სწავლის დამთავრების შემდეგ, როდესაც ყველა დამსაქმებელი მათ გამოცდილებას თხოვს, ამ ადამიანებს ეს გამოცდილება უნივერსიტეტის კედლებში უკვე მიღებული ჰქონდეთ. შესაბამისად, ანუ შეიქმნა სასწავლო კურსი, 2-ნაწილიანი სასწავლო კურსი, რომელიც 1 წლის განმავლობაში გრძელდება. ამ 1 წლის განმავლობაში პირველი სემესტრი ძირითადად ვაჭრობის თეორიულ ნაწილს და ცირე დონის პრაქტიკას სწავლობენ. ალბათ ფინანსური განათლების ნაწილს, ტექნიკური ანალიზი, ფუნდამენტური ანალიზი, ბირჟაზე ფასების მოძრაობის ანალიზი, ასევე მცირე რაოდენობით ახორციელებენ რეალურ რეჟიმში ვაჭრობასაც და აი მეორე სემესტრიდან უკვე 90% არის პრაქტიკა. უნივერსიტეტის მიერ შექმნილია ფონდი, უნივერსიტეტი აფინანსებს ამ ფონდს და ამ თანხით ჩვენი უნივერსიტეტის სტუდენტები მყიდულობენ სხვადასხვა კომპანიის აქციებს ან ძვირფას მეტალებს. შესაბამისად, მათი ფასების ცვლილების კვალობაზე იმ შემთხვევაში თუ მოგება დარჩება ამ საინვესტიციო ფონდს, ეს მოგება იხარჯება ქველმოქმედებაში სრულად. ანუ ეს არის ასე ვთქვათ მრავალმხრივი შედეგის მქონე მიდგომა, ერთი ის, რომ სტუდენტები რეალურად ეცნობიან, როგორ უნდა განკარგონ საკუთარი ფული და მაგალითად ნაცვლად იმისა, რომ ბანკში დაზოგონ, შეუძლიათ დაზოგონ სხვადასხვა კომპანიების აქციებში. მეორე, სწავლის დამთავრების შემდეგ მათ, ასე ვთქვათ, ზედმეტი დატრენინგების გარეშე შეუძლიათ, რომ ამა თუ იმ კომპანიაში ტრეიდერად იმუშაონ და ამ კომპანიას ეს მომსახურება გაუწიონ და გარდა ამისა თავიდანვე ეჩვევიან იმას, რომ სოციალური პასუხისმგებლობა ძალიან მნიშვნელოვანია, ბიზნესში ქველმოქმედება ძალიან მნიშვნელოვანია.
მნიშვნელოვანია. შესაბამისად, აი ამ ფასეულობას ეფუძნება ის მიდგომა, რომ ნებისმიერი მოგება, რასაც ეს ფონდი მიიღებს, დაიხარჯება ქველმოქმედებაში. ბატონ თენგიზ, ასევე უნდა კითხოთ დასაქმებულთა პროცენტულ რაოდენობაზე, კურსდამთავრებულების და ასევე დასაქმების ფორუმებზე, იმიტომ რომ წელიწადში ერთხელ ტარდება დასაქმების ფორუმი, სადაც კომპანიები მოდიან და საუკეთესო ხო, აი ეს პროცესი რამდენად მუშაობს დღეს, რამდენად ყმაყოფილი ხართ თქვენ როგორც აკადემიური ბორდის წევრი და რა პროცენტია ის კურსდამთავრებულების, რომელიც დასაქმებულია თავის პროფესიაში? ჩვენთან კურსდამთავრებულების 80% დასაქმებულია, ანუ კურსდამთავრებულების კვლევას ვატარებთ ყოველწლიურად. შესაბამისად, ამ მონაცემების განახლება ხდება, თუმცა 80%-ზე ქვემოთ ეს მაჩვენებელი არ ჩამოსულა. რაც შეეხება დასაქმების ფორუმებს, დასაქმების ფორუმს ვატარებთ წელიწადში ერთხელ, მუშაობს და ერთი მთავარი მიზეზია, რის გამოც მუშაობს. სტუდენტი, მაგალითად მეორე, მესამე კურსელი, როდესაც აგზავნის სივს, მას პრინციპში გამოცდილების ნაწილში ბევრი არაფრის ჩაწერა არ შეუძლია. შესაბამისად, როდესაც დამსაქმებელი ამ სივებს ნახულობს, როგორც წესი უპირატესობას ანიჭებენ იმ ადამიანებს, ვისაც უფრო მდიდარი სამუშაო გამოცდილება აქვს. თუმცა, როდესაც დასაქმების ფორუმი ტარდება, სტუდენტებს, თუნდაც პირველ და მეორე კურსელებს, ეძლევა საშუალება, რომ პირადად გაესაუბრონ დამსაქმებლებს. აქედან გამომდინარე, მიუხედავად იმისა, რომ მათ შეიძლება არ აქვთ საჭირო რაოდენობის და წლების გამოცდილება, დამსაქმებლისთვის შეიძლება მნიშვნელოვანი აღმოჩნდეს მათი კომუნიკაციის უნარი, მაგალითად. ასევე რეკომენდაციასაც უშუალოდ აქვს. კი, რეკომენდაცია, სხვადასხვა ფაქტორი, ანუ ამ პირად საუბრებში ხშირად ხდება ხოლმე ისე, რომ მე ამ ფორუმების შემდეგ უკუკავშირს, რომ ვიკითხავთ დამსაქმებლებისგან, აი ძალიან ხშირად ასახელებენ ხოლმე კონკრეტულ სტუდენტებს, რომ აი ძალიან მოეწონათ, უკავშირდებიან, კონტაქტზე არიან, განიხილავენ, საუბრობენ და საბოლოო ჯამში ხშირად ხდება ხოლმე, რომ დასაქმების ფორუმის შემდეგ სტაჟირებაზე როგორც მინიმუმ, თუმცა ძალიან ხშირად მომხდარა, რომ პირდაპირ დაუსაქმებიათ ჩვენი სტუდენტები, იმდენად მოსწონებია დამსაქმებელს მასთან გასაუბრება. აქედან გამომდინარე, აი ესეც ერთ-ერთი მიდგომაა, რითიც ვცდილობთ, რომ დამსაქმებლები და სტუდენტები პირდაპირ დავაკავშიროთ ერთმანეთთან, რომ უფრო მეტი შანსი მივცეთ ჩვენ სტუდენტებს, რომ დამსაქმებლებს მოაწონონ თავი და დაიწყონ თავისთვის სასურველი სამსახური. კი ბატონო, ამ შემდეგ შეკითხვას დაგიშვათ აუცილებლად, ალბათ არანაკლებ ნოვანი წინებზე, მაგისტრატურის მნიშვნელობაზე უნდა კითხოთ აუცილებლად და იმ გადადინების დაბალ პროცენტზე, რასაც კერძო უნივერსიტეტების უმეტესობა უჩივის. სტუდენტებიც ერთის მხრივ ძალიან ისე სკეპტიკურად უყურებენ ამ პროცესს, რომ შემდეგ დონეზე გადაიყვანონ თავიანთი ცოდნა. რას ნიშნავს საქართველოში მაგისტრატურაში ჩაბარება, რა სკილებს, ეგრეთ წოდებულ უნარებს აძლევს მაგისტრატურა განსხვავებულს ფაქტობრივად, რომ მიუმართოთ პოტენციურ მაგისტრატურას? ხო, მოკლედ ძალიან მნიშვნელოვანია მაგისტრატურა, ოღონდ უმეტესად მათთვის, ვინც უკვე იცის რა უნდა. ნახეთ, ანუ ხშირ შემთხვევაში ბაკალავრიატის კურსდამთავრებულები შეიძლება ორი მიზეზის გამო შეიძლება არ აბარებდნენ მაგისტრატურაში. ერთ-ერთი არის ის, რომ დაიწყეს მუშაობა და მუშაობასთან ერთად ძალიან რთულია სწავლა, ეს უკვე გამოცადეს ბაკალავრიატის დროს და არ უნდათ, რომ მაგისტრატურაში იგივე გაგრძელდეს. და მეორე პოტენციური მიზეზი არის ის, რომ არ აქვთ ჩამოყალიბებული აზრი, უნდათ იგივე სფეროში გაგრძელება თუ არ უნდათ. აქედან გამომდინარე, ანუ რჩევა იქნება, რომ მაგისტრატურაში ჩააბარონ მას შემდეგ, რაც უკვე ჩამოყალიბებული არიან რა სფეროში უნდათ, რომ უფრო მეტად განიმტკიცონ პრაქტიკული უნარები და გაიგრმავონ თეორიული ცოდნა. და ამასთან ერთად მეორე რეკომენდაცია იქნება, რომ ჩააბარონ იმ უნივერსიტეტის მაგისტრატურაზე, სადაც ლექტორები, აკადემიური პერსონალი არიან პრაქტიკოსები. ჩვენთან მაგალითად არამხოლოდ მაგისტრატურაზე, ანუ ბაკალავრიატზეც დიდი ნაწილი არიან პრაქტიკოსი სპეციალისტები, რომლებიც ანუ თვითონ იმას ასწავლიან, რასაც თვითონ აკეთებენ. ასწავლიან იმას, რაც თანაც ყოველდღიურად აქვს შეხება. აი მაგალითად, ჩვენთან ხშირად ხდება ხოლმე, რომ თუნდაც ბაკალავრიატზე და ასევე მაგისტრატურაზეც ლექტორებს თვითონ მიყავთ თავის კომპანიებში სტუდენტები და ასაქმებენ. იმიტომ რომ დღეს მართლაც ასე ვთქვათ, აი ნადირობა გაჩაღებული ტალანტებზე, ნიჭიერ ადამიანებზე და როგორც კი აღმოაჩენენ ხოლმე ასეც, ეგრევე წაიყვანენ და თავისთან სამსახურს აწყებინებენ. ამიტომ მაგისტრატურა
ცნებას, როცა ვარჩევთ, თუ სად უნდა ჩავაბაროთ. Პირველ რიგში უნდა გავეცნოთ, ვინ ასწავლის ამ მაგისტრატურაზე, თუ ასწავლიან მხოლოდ თეორეტიკოსები, მაშინ მაგისტრატურაში მიღებული ცოდნა იქნება უბრალოდ ბაკალავრიატში მიღებული თეორიული ცოდნის გაგრძელება და ნამდვილი თეორიით შესაბამის შედეგს ვერ მიიღებ, კომპეტენციას ვერ მიიღებ, რასაც ბაზარი ითხოვს. ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ იმ უნივერსიტეტში ჩააბარონ მაგისტრატურაზე, სადაც ასწავლიან პრაქტიკოსი სპეციალისტები, რომლებსაც პულსზე უდევთ ხელი ბიზნესში მიმდინარე მოვლენებზე, ყველა სიახლეს იცნობენ, ყველა ნიუანსს იცნობენ და წიგნის გარდა დამატებით შეუძლიათ ის საუკეთესო პრაქტიკა გაუზიარონ, რაც მათ კომპეტენციებს გააღრმავებს. კი ბატონო, გრუნის ნაწილში გარკვეული პროგრამები, უკვე გრუნის ნაწილში მინდა შეგიკითხოთ, განათლების სამინისტროს უკვე კარგახანია დაანონსებული აქვს საბაკალავრო გარკვეული პროგრამის საბაკალავრო საფეხურზე 4 წლის მაგივრად 3 წლიანი კურსი და მაგისტრატურაზე 2-ის მაგივრად 1. ყველაზე მეტად ალბათ ეს აინტერესებს. კი ბატონო, ჩვენთან ბაკალავრიატი, ანუ გადავდივართ, ანუ ეს პროცესი მიმდინარეობს ჩვეულებრივ. როდის იქნება მზად პირველ რიგში, იქნება თუ არა მომავალ წელს? ამ სექტემბერში ჩვეულებრივ მივიღებთ 4 წლიანზე, მომდევნო სექტემბერში მაგისტრატურაზე 2-იანზე და მომდევნო სექტემბერში უკვე მოხდება მიღება ახალ პროგრამაზე, მაგალითად, ვინც ჩააბარებს 2025 წელს, ჩვენთან უკვე 3 წლიან საბაკალავრო პროგრამაზე. პროგრამის დასახელებაც ასევე რო თქვა, იმიტომ ყველა პროგრამა ჩვენ გვაქვს, ესე იგი, ბიზნესის მიმართულებაზე მენეჯმენტის, მარკეტინგის, ფინანსების და ტურიზმის პროგრამები. შესაბამისად, მენეჯმენტის, მარკეტინგის და ფინანსების მიმართულება გადასულია უკვე გადადის, ანუ პროცესში ამ ეტაპზე გადადის 3 წლიანზე და 2025 წლისთვის უკვე 3 წლიან პროგრამაზე მივიღებთ სტუდენტებს. მოკლედ, მცირე ანალიტიკური შეკითხვით დავასრულებ, ხომ არ ნიშნავს ეს გარკვეულწილად ხარისხის დაგდებას ან რაღაც მომენტში თვალის დახუჭვას? თქვენი შეფასება როგორი იქნება? ანუ მიიღებს სტუდენტი იმ ხარისხის ცოდნას, რასაც იღებდა 4 წელიწადში, ანუ 1 წლის შეკვეცით? კი, ნამდვილად მიიღებს, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში როგორ ზომავ ჩვენ შედეგზე გასვლას, ხო? შედეგზე გასვლას ემსახურება კონკრეტული სასწავლო კურსები, შესაბამისად ეს სასწავლო კურსები, რომელიც არის ძირითადი სასწავლო კურსები, ამ ნაწილში ფაქტიურად დიდი ცვლილებები არ მომხდარა, ძირითადად ანუ ცვლილებები მოხდა თავისუფალი სასწავლო კურსების ხარჯზე, პროგრამული არჩევით საგნებს ხარჯზე შეიცვალა. შესაბამისად შედეგზე გასვლას ისევე უზრუნველყოფს ახალი პროგრამები, როგორც უზრუნველყოფდა ძველი 4 წლიანი პროგრამები. გარდა ამისა, ჩვენთან სხვა არ იცვლება არაფერი, არც სწავლების მეთოდები, არც შეფასების სისტემა, არაფერი. აქედან გამომდინარე, სტუდენტზე ორიენტირებული სწავლების მეთოდები და შეფასების სისტემა ძირითადი კომპონენტის სავალდებულო კურსებთან ერთად ისევე უზრუნველყოფს შედეგზე გასვლას, როგორც უზრუნველყოფდა წინა პროგრამები. კი, თავის მხრივ მეც აქედან წარმატებები მინდა ვუსურო. გრუნის სფერო ჰოლდინგი და გრუნი დიდი ხანია მეგობრობენ და მათ აქვთ ურთიერთ თანამშრომლობის მემორანდუმიც და ვიმედოვნებთ, რომ ეს თანამშრომლობა დღევანდელი ჩვენი თემიდან გამომდინარე, რა თქმა უნდა, გაღრმავდება და გაღრმავდება. მადლობა. მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენი სტუმარი იყო პროფესორი თენგიზ თაქთაქიშვილი. ბატონო თენგიზ, დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მე გემშვიდობებით, კარგად გზადებოდეთ.